მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. სანამ ტაროს საჯარო გაშლას დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი და გააქტიურეთ ზარისღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, პირდაპირი გაშლები, პირდაპირი ეთერი და ასე შემდეგ, ნებისმიერი აქტივობა. ასე რომ, ჩემო გარგებო, ესე იგი დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ასეთ თემაზე. არ გეკონტაქტებათ, გადადგით ნაბიჯი შერიგებისკენ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და პასუხი გაეცემა ხუთ შეკითხვას. პირველი შეკითხვა: რა მოხდება რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს? მესამე შეკითხვა: რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? მეოთხე: როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? და მეხუთე: რას გირჩევთ ტარო? რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა? რამდენად მიზანშეწონილია თქვენთვის ეს ურთიერთობა უბრალოდ? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. პირველი შეკითხვა: რა მოხდება რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? პირველი. მეორე: როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ? მესამე: რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? მეოთხე: როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? და მეხუთე: რას გირჩევთ ტარო? რამდენად მიზანშეწონილია თქვენთვის ამ ურთიერთობაში ყოფნა? პირველი: რა მოხდება რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? ჩემო კარგო, ნახეთ, სიკეთეს გამოიღებს ეს თქვენი გადადგმული ნაბიჯი, ჩემო კარგო. მეორე: როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს? აბა, ნახოთ, აქ კიდე რაღაცის გარკვევა მინდა. როგორ შეხვდება? ჩემო კარგო, ნახეთ, თქვენ გადადგით ნაბიჯი და აი ის როგორ შეხვდება, ეს უკვე სხვა საქმეა. ეხლა მოვიდა აქ ასეთი ინფორმაცია. ჯერ თითქოს არღებულობს ამ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს, მაგრამ მას დიდი სურვილი აქვს თქვენთან შერიგება. მესამე: რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? თქვენს მიმართ, აი თქვენ მისთვის ხართ როგორც ჰაერი, როგორც წყალი. უთქვენოდ ის, აი არ ვიცი, წარმოუდგენლად ცუდად იქნება. მეოთხე: როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? აი ჩემო კარგო, როგორ განვითარდება? შეიძლება ითქვას, რომ ახლიდან ერთი წამით უკაცრავად. ხო, ესე იგი, ეს არის მე რამდენი შეკითხვა. ესე იგი, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? აი ასე განვითარდება, ჩემო კარგო. და რას გირჩევთ ტარო? რამდენად მისაღებია თქვენთვის და რამდენად მიზანშეწონილია თქვენი ყოფნა აი ამ ურთიერთობაში? რამდენად მიზანშეწონილია? კი, ჩემო კარგო, ამ ადამიანს თქვენ უყვარხართ ძალიან. ძალიან უყვარხართ, იცით, აი ახლა რომ არის ძალიან ისეთი გაჯიუტებული ამ ეტაპზე, ნახეთ, როგორ არის გაჯიუტებული და შეიძლება ითქვას თქვენს ნაბიჯს, ხო, თქვენს ნაბიჯს ძალიან შეიძლება აგრესიულადაც შეხვდეს. მაგრამ გულის სიღრმეში მას უმდიხართ და შეიძლება ითქვას თქვენს გარეშე მის ცხოვრებას აი აზრი არ აქვს. ძალიან უჭირს უთქვენოთ, ძალიან. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. მინდა გისურვოთ მშვიდობიანად თქვენი ურთიერთობის აღდგენა და აი ასე ტკბილად და მშვიდობიანად
ყოფნა, როგორც აი მაგალითად აი ამ არგანზია გამოსახული. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს ინფორმაცია, ეს ნახატი, ეს არგანი და შეინახოთ. და რამდენჯერაც დახედავთ, გაიხსენეთ, რასთან დაკავშირებით ამოვიდა აი ეს ინფორმაცია. მეორე ვარიანტი, ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. გოგოებო, შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და არა პირდაპირი. არ არის ეს პირდაპირი, ეს არის ჩვეულებრივი საჯარო გაშლა. თან ვახდენ ჩაწერას. ეს არის მეორე ვარიანტია. არ გეკონტაქტებათ, გადადგით ნავიჯი თქვენ შერიგებისკენ. პირველი შეკითხვა, რა მოხდება, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ? მესამე, რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? შეგახსენებთ, ეს არის მესამე ვარიანტი. მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? მეხუთე, რას გირჩევთ ტარო, რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა? პირველი, რა მოხდება, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? აი, ჩემო კარგო, ნახეთ, რაღაცა უსიამოვნება მოყვება ამ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ. მეორე, როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ? რაღაცა უსიამოვნება მოყვება, ეს ლოგიკურიც არის, მისი პატივმოყვარეობა შელახულია, მაგრამ შემდეგ დაწყნარდება და როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ, აი ასე შე, როიტყვენ მიიღებს თქვენს გადადგმულ ნაბიჯს. რას გრძნობს ჩაფიქრებული ადამიანი, ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? რას ფიქრობს? აბა ვნახოთ, რას ფიქრობს. აი ჩემო კარგო, რას ფიქრობს? ის ძალიან ბედნიერია თქვენთან გაცნობით, თქვენთან ურთიერთობით და ამას ეუბნებიან მისი მეგობრებიც, მისი ნაცნობები, მისი ახლობლებიც, რომ თქვენ ძალიან კარგი ხართ მისთვის. მეოთხე შეკითხვა, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობა განვითარდება ძალიან სასიამოვნო, ძალიან სასურველად. შეიძლება საჩუქრით მოვიდეს, ან რაღაცა სასიამოვნო ინფორმაცია გაიგოთ მისგან, რაც სასიამოვნოდ აგახელებთ, რო იტყვიან სასიხარულოდ. რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ, რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა თქვენთვის მისაღებია, ჩემო კარგო. მშვენიერი კარგი ურთიერთობა ჩამოგიყალიბდებათ და აბა ვნახოთ კიდევ ბოლომდე რისი თქმა უნდა ამას. იცით რა არის? აი ამ სრული ბედნიერებისთვის თქვენ გაკლიათ ფინანსური, აი კარგი ფინანსური შემოსავალი სრული ბედნიერებისთვის. ისეთი სიტუაცია აქვს, რომ მამაკაცის მხრიდან რაღაც ისეთი დაბრკოლება ფინანსების მხრივ, რაც ხელს უშლის მას. როიტყვიან, აი სრულყოფილად დაუშვათ ოჯახის შექმნაში უშლის ხელს, თუნდაც თქვენთან ურთიერთობაში უშლის ხელს, გესმით? იმიტომ რომ მამაკაცისთვის ეს ფინანსური, როიტყვიან, ხელის შემშლილი ფაქტორები ძალიან მოქმედებს მამაკაცის პატივმოყვარეობაზე. იქ რაღაცის ყიდვა უნდა, იქ პატივის ცემა უნდა ქალისთვის და როიტყვიან, ამისი საშუალება რო არ აქვს, ეს ბევრამეში აბრკოლებს მამაკაცს. ხო, აი ესეთი იყო ეს მეორე გაშლა. მეორე გაშლაც მშვიდობიანი ისეთივე, როგორიც პირველი ვარიანტი იყო. აი აქ შემიძლია ამოვარჩიო აი ეს არკანი, ნახეთ როგორი მშვიდობიანია. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ.
და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი, ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. არ გეკონტაქტებათ, გადადგით ნაბიჯი თქვენ შერიგებისკენ. პირველი შეკითხვა, რა მოხდება, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? ანუ რა შედეგს გამოიღებს, ხო? მეორე, როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ? რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? რას გრძნობს? მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? და მეხუთე, რას გირჩევთ ტარო? რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა? აი ესე. პირველი, რა მოხდება, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? თქვენი გადადგმული ნაბიჯი, რა თქმა უნდა, გამოიწვევს მისგან გაღიზიანებას, ძალიან სერიოზულ გაღიზიანებას. აბა ნახოთ შემდეგ რა მოხდება. როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ? აქაც გაღიზიანებას გამოიწვევს და არის გაბუტული, არღებულობს თქვენგან აი ამ გამოწვევას. მესამე, რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება სინამდვილეში თქვენს მიმართ? ნახეთ, რას გრძნობს, ჩემო კარგო. რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? აი, გრძნობს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ მიზნებს მიაღწევს თქვენთან ერთად. ძალიან იცით რა, გულის სიღრმეში ბედნიერად იგრძნობს თავს, ბედნიერად. მესამე და მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? ეხლა აქ ესეთი რაღაცა გამოჩნდა, ჩემო კარგო, რაღაცა კიდევ უსიამოვნება მოყვება ამ ამბავს, რაღაცა კიდე შეიძლება გაიხსენოს რაღაცა და აი ამან შეიძლება კიდევ ცოტა რაღაც გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა, მაგრამ ეს გადაივლის, ეს არ არის სერიოზული რამე. მოდით აბა აქვე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, მაინტერესებს თქვენ ეს ურთიერთობა გასწავლეთ ორივეს რაღაცას. ну უყარხართ თქვენ, უყარხართ. და ბოლოს, რას გირჩევთ ტარო? რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა? აი ჩემო კარგო, რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა არის მთლიანად მისაღები თქვენთვის, სამყაროც თქვენს გვერდით არის. აი ესეთი იყო ეს მესამე ვარიანტი. ну შემიძლია კიდევ ერთი ორი ვარიანტიც დავამატო და მთლიანად გამოვა ხუთი ვარიანტი. აბა ნახოთ. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. არ გეკონტაქტებათ, მაშინ თქვენ გადადგით ნაბიჯი შერიგებისკენ. პირველი შეკითხვა. რა მოხდება, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? ანუ რა შედეგს გამოიღებს, ხო? მეორე, როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ? რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? მეხუთე, რას გირჩევთ ტარო? რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა? რამდენად მიზანშეწონილია თქვენი ამ ურთიერთობაში დარჩენა? აი ესე. პირველი, რა მოხდება, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? ნახეთ. კი, ძალიან გიძნელდებათ, რომ პირველად თქვენ გადადგათ ნაბიჯი, მაგრამ ამ არგანის მიხედვით თქვენ შედეგს აუცილებლად გამოიღებთ. მეორე, როგორ შეხვდება ის პიროვნება თქვენს გადადგმულ ნაბიჯს შერიგებისკენ? ის პიროვნება თქვენს გადადგმულ ნაბიჯს ძალიან გონივრულად შეხვდება, იცით, ძალიან გონივრულად, რომ არც აგრესია, არც არაფერი, დაფიქრდება, დაგელაპარაკებათ, საუბარი იქნება თქვენ შორის. მესამე, რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? იცით რა არის, აი თქვენს მიმართ
თქვენს მიმართ მაინც აქვს რაღაცა გულში წენა. აქვს გულში წენა ნამდვილად. დიახ, უკაცრავად ტელეფონმა დამირეკა და იმიტომ გავწყვიტე. ესე იგი, აქ გამოვიდა რაღაც გულში აქვს ჩადებული მაინც ეს წენა. და ვნახოთ და სერიოზული საუბარი აქვს თქვენთან. მესამე და მეოთხე, ვნახოთ როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, როგორ განვითარდება. აბა ვნახოთ. ვნახოთ რას ნიშნავს ეს კარტი, რას გვეუბნება. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა რაღაც ისე დასასრულისკენ მიდის, ჩემო კარგო. რაღაც საჭირო რაღაცა გზების გამონახვა, ხო? ხო, რაღაცა დამძიმებულია თქვენი ურთიერთობა ძალიან სერიოზულად. და ბოლოს არის ასეთი შეკითხვა, რას გირჩევთ ტარო? რამდენად მიზანშეწონილია თქვენი დარჩენა ამ ურთიერთობაში? რამდენად მიზანშეწონილია? აიცით რა არის ტაროს კარტის მიხედვით, აი ამ ინფორმაციის მიხედვით, აბა ვნახოთ. არა, მამაკაცი იმარჯვებს ამ თავის ინტერესებზე გადაყავს ეს ურთიერთობა, მას დიდად არ უნდა ამ ურთიერთობის გაგრძელება, ჩემო კარგო. ამ ურთიერთობაში მამაკაცი არის ძლიერი, მინდა გითხრათ. ხო, ეს იყო მეოთხე ვარიანტი. ეს იყო მეოთხე ვარიანტი. და მეხუთე ვარიანტი. მეხუთე ვარიანტი საუბრობთ თემაზე, რა არ გეკონტაქტებათ თქვენ გადადგით ნაბიჯი შერიგებისკენ. მეორე, როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯ შერიგებისკენ? მესამე, რას გრძნობ შაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? რას გირჩევთ ტარო? რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა? პირველი, რა მოხდება, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი შერიგებისკენ? რა მოხდება, ჩემო კარგო, და ამ ურთიერთობის უბრალოდ გააქტიურება მოხდება? მშვენივრად მიიღებს ის ამ თქვენ ნაბიჯს, კარგ ხასიათზე დადგება. მეორე, როგორ შეხვდება ის თქვენს გადადგმულ ნაბიჯ შერიგებისკენ? ცითრა არის, არ ექნება, არავით არის ძალიან კარგად შეხვდება ყველაფერი, მაგრამ იცით რა არის, აი თქვენ რომ გინდათ რომ ეს ურთიერთობა განვითარდეს და გასერიოზულდეს, ამ გასერიოზულებისთვის ის ნაბიჯს არ დგამს. მას ურჩევნია ეს ურთიერთობა იყოს რო იყვნენ აი ასე და დიდხანს. ხო გესმით? გასერიოზულება ამ ურთიერთობის არ უნდა. არაცყობს, რას გრძნობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ? თქვენს მიმართ გრძნობს ასეთ რაღაცას, ჩემო კარგო, რომ ის აპირებს თქვენი ცხოვრებიდან გასვლას. მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? აი თქვენი ურთიერთობა ესეც გაგრძელება იმისი, რაც ვთქვი, რომ თქვენ ხართ უკვე არიცით როგორ მოიქცეთ, რომ როგორ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა არიცით და რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში, რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ურთიერთობა.
თქვენთვის შემოკარგო კი არი მისაღები, ძალიან კარგი იქნებოდა ამ მამაკაცთან რომ დარჩენილიყავით და ეს თვითონ ეს მამაკაცი რომ მიდგომოდა ამ თქვენს ურთიერთობას ძალიან სერიოზულად და რომ გაესერიოზულებინა პერსპექტივაში იქნებოდა ძალიან კარგი რაღაცა. მაგრამ ხელი შემშლელი ფაქტორებია. ესმით, ხელი შემშლელი ფაქტორები. Ну, а შემიძლია ასეთი შეკითხვა დავსვა კიდევ, როგორ შეიძლება რა უნდა გააკეთოთ თქვენ იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ, რა უნდა მოიმოქმედოთ, აბა ვნახოთ, რა უნდა მოიმოქმედოთ. როგორ შეძლებთ თქვენ ამ ურთიერთობის შენარჩუნებას, რისი საშუალებით? დიდი მონდომება დაგჭირდებათ, ჩემო კარგო, დიდი მონდომება. და მინდა გითხრათ, რომ არის პერსპექტივა, მაგრამ დრო არის საჭირო ამისთვის. ესმით, დრო დაგჭირდებათ ამისთვის. და აბა ნახოთ, რამდენად წამოყვება ეს ადამიანი თქვენს ნებას. აბა ნახოთ, თუ არის ასეთი პერსპექტივა. რამდენად წამოყვება ეს ადამიანი თქვენს ნებას. არის შანსი, ჩემო კარგო. თქვენ შეგიძლიათ, იცით რა არის, თქვენ არ ხართ უჭკუო ქალბატონი. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ მაგიურად მოქმედებთ მასზე. მაგრამ ნუ ეხლა რა ვქნათ, შეიძლება ხელს უშლიან შინაურები, ოჯახის წევრები, რომ ცოლად მოგიყვანოთ. მაგრამ თვითონ თქვენ მოსწონხართ ამ პიროვნებას. მოსწონხართ როგორც ქალი. ხო, შეიძლება მის ცხოვრებაში კიდევ სხვა ქალიც არის, მაგრამ არჩევანს მაინც უფრო თქვენზე აკეთებს ეხლა ამ ეტაპზე. და არის პერსპექტივა, რომ შეიქმნას ოჯახი ამ მამაკაცთან. არის, მაგრამ აი იმდენად ის არის შეუმდგარი პიროვნება, რომ აი რამდენად შეძლებთ ამას. ეს უკვე საკითხავია. ა კარგი იქნებოდა პერსონალური გაშლა, რომ ჩავეკითხოთ ვინ არიან ხელი შემშლელი ფაქტორები, რა არის ხელი შემშლელი ფაქტორები, ხელი შემწყობი ფაქტორები რა არის ამ ურთიერთობისთვის და ასე შემდეგ. აი ეს იყო ჩემო კარგო, ის ხუთი ვარიანტი, რომელიც დაგპირდით და ჩვენ ვისაუბრეთ თემაზე. არ გეკონტაქტებათ, გადადგით ნაბიჯი თქვენ შერიგებისკენ და ვისაუბრეთ თუ როგორ უნდა მოიქცეთ, თუ რა ნაყოფს გამოიღებს, რა შედეგს გამოიღებს თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი ამ ურთიერთობაში და როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა. დააკომენტარეთ ვიდეო, გამოიწერეთ ტაროს არხი და აქვე შეგახსენებთ, რომ გთავაზობთ პერსონალურად ონლაინ რეჟიმში ტაროს გაშლას, სადაც თქვენ გექნებათ საშუალება დასვათ შეკითხვები ტაროსთან და მიიღოთ ინფორმაცია, მიიღოთ პასუხები, პასუხ გაუცემელ როიტყვენ შეკითხვებზე, რაც გაქვთ გულში და არ იცით, გესმით, როგორ მოხდება, რა მოხდება, რას ფიქრობთ და ასე შემდეგ. ასე რომ, ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელია ეს საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვ და მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, მშვიდობა, ჯანმრთელობა, წარმატება, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.